ოდესმე გიფიქრია რა საოცარი იქნებოდა უბრალოდ ოთახში მჯდომს ფოტოზე გამოსახული ტანსაცმელი ვირტუალურად საკუთარ თავზე გამოგეცადა. შეგირჩია ახალი სტილის სამოსი თამამად, ისე რომ მხოლოდ საკუთარ წარმოსახვის უნარზე არ ყოფილიყავი დამოკიდებული და არც მაღაზიებში სირბილი დაგჭირვებოდა. როგორც ჩანს, Google-ის უახლესი ხელოვნური ინტელექტის აპლიკაციის დახმარებით ეს უკვე რეალობად იქცა. ვსაუბრობთ დოფლზე, Google Labs-ის ექსპერიმენტულ აპლიკაციაზე, რომელიც საშუალებას იძლევა თამამად ვცადოთ ახალი სტილი. იქნება ეს ლუქი, რომელიც მეგობარზე მოგვეწონა თუ სოციალურ მედიაში წავაწყდით. ეს კი სულ მარტივადაა შესაძლებელი. მომხმარებლებს შეუძლიათ ატვირთონ თავიანთი ფოტო, რომლის საფუძველზეც AI მოდელი ამუშავებს სხეულის ფორმას და ზედმიწევნით ზუსტად მოარგებს მას სხვადასხვა ტანსაცმლის ვარიანტებს. ამასთან დოფლი სტატიკურ სურათებს აცოცხლებს, გარდაქმნის დინამიკურ ვიზუალად, რაც ახალი ლუქების აღქმას ამარტივებს. ეს ყველაფერი კი ფოტოებისა და სკრინშოტების გამოყენებითაცაა შესაძლებელი. დამატებით დოფლი მომხმარებლებს თავაზობს შესაძლებლობას შეინახონ ან გაუზიარონ საუკეთესო ვიზუალები მეგობრებსა და გამომწერებსაც, რაც ციფრულ სივრცეში ახალი სტილის ძიების პროცესს დამეთანხმებით კიდევ უფრო საინტერესოს ხდის. აპლიკაცია უკვე ხელმისაწვდომია ამერიკის შეერთებულ შტატებში iOS და Android პლატფორმებზე. თუმცა Google Labs-ის ექსპერიმენტი ჯერ კიდევ განვითარების საწყის ეტაპზეა და გვაფრთხილებენ, რომ შესაძლოა ყოველთვის ზუსტად არ იმუშაოს. ზომებში, ვიზუალსა და ტანსაცმლის დეტალებში ხანდახან შესაძლოა იყოს შეუსაბამობებიც, მაგრამ თუ პერსპექტივაში შევხედავთ 21 საუკუნის სწრაფ ტემპში, სადაც დრო ხშირად ყველაზე ძვირფასია, დოფლი მართლაც შეიძლება გახდეს ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ინსტრუმენტი. მისი შესაძლებლობები იძლევა წარმოდგენას, რომ ტექნოლოგიების და მოდის კომბინაცია სამომავლოდ სულ უფრო ინოვაციურ და საინტერესო გადაწყვეტილებებს შემოგვთავაზებენ.